ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მსურს წარმოგიდგინოთ პრინციპში ვინც გვიყურებს მიხვდებოდა ვინ არის ჩვენი გადაცემის სტუმარი პატა თედიაშვილი გვესტუმრადია დღეს მოგესალმები პატა როგორ ხარ გამარჯობა მიესალმები თქვენს ერთგულ მაყურებელს და როგორც ყოველთვის უკვე ხო, სმენელსაც და მაყურებელს ორივეს ერთად. ტრადიცია 10 წელია და მეტი, მე მგონი რომ ჩვენი ყველა სიმღერის პრემიერა დღეს ეს ექსკლუზივი ყოველთვის შენი შემოქმედების და შენი რეპერტუარის ეკუთვნის ხოლმე რადიო არ დაიდარდოს. მე როგორც ვიცი, ახალ წლებს ზაპირებდი მოსვლას, შემდეგ რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო გადაიდო ეს ყველაფერი და მე მაინტერესებს აი როგორ შეხვდი ახალ 2020 წელს და გილოცავ ყველაფერს ერთად, იმიტომ რომ ახალი ჩავლილია ეს დღესასწაულები. კი, ზონიც ახალიც ვისარგებლებ შემთხვევით მიულოცავ საზოგადოებას და რა ვიცი, აი წლევანდელი წელი იყო ყველასგან განსხვავებული. სახლში შევხვდი. სახლში. ხო, სახლში ვიყავი ოჯახურ გარემოში. მე როგორი იყო, აი მოგეწონა ეს რაღაცა სიახლე. ვიცი, აი ამდენად მიჩეული ვარ აი ორომტრიალ საახალწლოს კარგი გაგებით, სადღაც სულ დავრბივართ ერთ რესტორანიდან მეორე რესტორანში ან ქალაქიდან ქალაქში, რომ აი ეს პერიოდი იყო, რომ აი ესე შვიდათ. ფაქტურად 31 თელდღე სამზადისში გავატარე, მე გამომზადე თელს ოჯახს. სამზარეულოში მე გამომზადე. მე გამორჩეული კერძი მოამზადე. Ну, პრინციპში ახალწო საცივიც მე გავაკეთე ხარ? ხო, საცივი გავამზადე, კეთილწილი შევწვი და ჩავდე შიგნით. ხო. გოზინაყი გავამზადე. საცივს ამბობე, რომ გოზინაყია ყველაზე პატარა წევრმა, ოჯახის წევრმა უნდა მოამზადოს, ვანი შენ. ეხა თუ არის გიგადი იყო, გინდა პატარა, მაინც არ გამოვა, მაგრამ აი პირველი შემთხვევა იყო, როცა მე გავამზადე, ოღონდ დედა იყო შეფოვარი ამ შემთხვევაში, შეფმზარეული უბრალოდ. მე ყოლე ვინ იყო შენ თასაში? ჩვენ ბავშვობიდან ასეა იმერული წესია ჩვენს ოჯახში მეკვლეობის დედა, რომელიც გადის ხოლმე 5 წუთით ადრე გარეთ და შემდეგ შემოდის და შემოყრის კომპიუტერში. ანუ მოგწონთ ხო, ზოგადად დაღიარებთ, იმიტომ რომ ბევრს არ შეერა მსგავსი რაღაცაებს ის, რომ აი ეს მეკვლეობის თემის რამდენად შეერა. ისეთ აი ჩვენ ბავშვობის დროს იყო, როცა მაშინაც დედა იყო მეკვლე და ერთ წელს არ ვიცი აიდან მოვიდა ჩვენი მეზობელი, რომელიც ჩვენი ოჯახის ახლო დაახლოებული პირი იყო და დააკაკუნა 12 საათზე გავაღეთ კარი და დავინახეთ ეს ქალბატონი და ისე გააოცებულები დავრჩით, რომ არავის მოგვიწევია და სხვა შორის ძალიან არა საინტერესო წელი აღმოჩნდა მატერიალურად ისე ასე. და შემდეგ უკვე გააფრთხილეთ ეს ქალი რომ აღარ მოხვიდაო? ხო, ანუ საყვედური უთხრა და მომიწერო. საერთოდ ის როგორ არის აი საფთან ოჯახში რომ შეხვალ გულით ხო, როგორი კარგიც არ უნდა იყოს შენი მეგობარიც, მაკაცი თუ მეზობელი. კი, მაინც ხო არის გეთახლები. კი, ბედობის გჯერათ, აი მეკვლეობის რადგან გჯერა და ბედობას აი როდის, იმიტომ რომ საქართველოში რაღაცა 2-2 დღესასწაული გო ყველაფერი ხო, რაღაცა 2 ბედობა. ანუ ყველაფერს ხო 12 საათი განსაზღვრავს და როგორც კი 12 საათი დგება და გარდამავალი აი იმ დროს სრულდება ეს რიტუალი. კი. თუ 15-ში, იმიტომ რომ აი შენ თუ რომელია პერიოდად? არა, 2-ში, 2 წუთში. 2-ში. და მე მახსოვს პატარები ვიყავით, როცა ორივე ფანჯარა გქონდა, ორივე სახლი, ორი ეზოსკენ იყურებოდა. დედა გასულია, გატანილი აქვს ეს წიგნი ყოველთვის გააქვს ხოლმე. გააქვს ფული, კბილეული და სადღაც უკვე რო ხდება 12-ს გადაცდება, რომ მე აკაკუნებს და ჩვენ ცოცხით ვინც არ უნდა იყო, მან ღარიბი თუ მდიდარი და ამაზე ვერთობით ეს დროს ვაკეთებ. ამ ტექსტზე იმპროვიზაციას ვაკეთებ ხოლმე, რაც გვინდა, როგორ გვინდა, ესე ვუბნები. ეს მხიაროა. ხო, აქეთ რო გასკდა ეს ფერვერკები, მე მგონი 2000 წელი იყო საუკუნის დასასრული და ყველაზე პომპეზურად აღინიშნა. აქეთ მეორე და დაგვავიწყდა მე და ჩემდასა დედაჩემი გასული სადარბაზოში და ნუ როელოდა და აკაკუნა და არავინ არ გაუკა, გაიღო კარები და ამოწყდი თქვენ და ამოიტანეთ. და როგორი წელი იყო, აი ამოწყდი. ძალიან კარგი, იმიტომ რომ დედა იყო და მე ის რაღაცა ისეთი რა სიტყვის არ აქვს მშობა მთავარია რა გულით შედიხარ. ხო, ბუნებრივია და მე მახსოვს გამთენეისას ვიდრე გათენდებოდა თქვენ მოგიყვეთ შვილო დედა და როგორ მომივიდა და ძალიან და ერთი წლის განმავლობაში. თვითონ გამთენეა, როგორც კი დადგა რიჟრაში გავიდა და ისე თვითონ შემოვიდა და კი და მოგვიტანა საწოლში ციგნები და გილაგა. კარგი, და აი ბედობას როგორ ანუ როგორ ცდილობ ანუ რა ცდილობთ, ანუ ვინ დაიბედოთ? ისევ და ისევ ოჯახის წევრები ალბათ ხო, იმიტომ რომ დიდი აქცენტი მაინც. იცით რა, ეხა როცა ღონისძიებებია ხოლმე, მე ძირითადად ან რესტორანში ვხვდები, ან სადმე რაიონში ვხვდები საკონცერტო სივრცეში და დამებედა ის, რომ ზარზეემით აუგნიშნავ ამას, მაგრამ ჩემი ოჯახის წევრები ისვენებენ ყველაზე მეტად ამ დროს და ერთად ვხვდებიან ხოლმე. ნუ დიდი ოჯახი არა გვაქვს, მე, ჩემი და დედა და
პატარა ოჯახია. ცდილობდნენ ერთად იყო ფერდობას ის რომ ერთმანეთი თავისთავად. ხო, ეხლა რო გვინდა სამსახური ისეთი რამეა, ჩემი ჰარი ჰარალო პროფესია ხანდახან გეტყობა. კი, სამსახურიდან გამომდინარე, თუმცა მაინც ვცდილობთ ესე იგი. კარგი და მოდი ეხლა ჩვენ ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს სიმღერას სახელწოდებით ნეკნი. მე რაღაცა ის სახელწოდება უკვე მომეწონა. იმიტომ რომ ანატომია ის რაღაცები. როდის შეიქმნა ეს სიმღერა? ეს სიმღერა შეიქმნა კი რა თქვენ ეთერში თქონდა ამის პრემიერა. ეს ეწობა სახელწოდება არ მახსოვს სიმღერის? კი, ალბათ. არ გახსოვს, იმიტომ რომ არ მიხედე თაკუშენას სიმღერას და ანუ ნეპოტიზმი. ან დეპრესიაში ვიყავი იმ პერიოდში. ხო და ეს სიმღერა კიდე გაი არ მოისმინე, იმიტომ რომ უარეს. უარეს დეპრესიაში ჩავარდებოდი. ხო, სიმღერა ორი თვის უკან დაპრემიერდა ჩვენს ეთერში. დაპრემიერდა არანჟირების ავტორი პატა ფაცურია, როგორც ყველა სიმღერის. აა და მე შეგულებაში ვიყავი როცა ეს დაპრემიერდა ხო გამახსენე და დავარქვით ამ სიმღერას ანატომია. ხო, ხო, უბრალოდ ეს ნეკნის საორიენტაციო ძალიან ადვილი მოსაძებნია ხოლმე და აა სხვა სახელწოდებით ყოფილა ჩვენს ბაზაში და ხო, მაგრამ რატომ არ უსმენ ჩემს ტექსტებს უკვე ნეკნის? მოგიგონე რომ შეგულება მქონდა მეთქი აქ არ ვიყავი თქონა. ყველაფერი ერთად მოვიტყო ეხლა ეთერში, იმიტომ რომ რაღაცა როგორ თუ თაკოს არ ახსოვს ეს ყველაფერი და ეხლა ხმის რეჟისორი და არა მხოლოდ ხმის რეჟისორი, მაგრამ მამა მითხრა რომ ეს არისო სიმღერა ანატომია, რომელიც იცი უბრალოდ ეხლა რაღაცნაირად გადავწყვიტე რომ ნეკნი დავარქვა სიმღერას. კარგი, მოვისმინოთ ცოცხალი შესრულება ყველასთვის ნაცნობი სიმღერა.